კომერციული ويكند ტურები გრძელდება სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტის ინიციატივით სათხილამურო კურორტზე ამჯერად საზღვაო აკადემიისა და უნივერსიტეტის სტუდენტებმა დაისვენეს. მოყვარულებისთვის მოეწყო სპეციალური შეჯიბრი გამარჯვებული სტუდენტები დეპარტამენტის სიმბოლური საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. აჯარის სათხილამურო კურორტთან მისასვლელი გზა გაწმენდილია პროგრამაში მონაწილე სტუდენტები და მოსწავლეები სპორტული ინვენტარით უფასოდ სარგებლობენ. კომარდულში 33 საოჯახო სასტუმრო მოქმედებს. კომარდულში შაბათ კვირის გატარების პროგრამა საჯარის მთავრობის ინიციატივით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტი ახორციელებს. ტურები აპრილამდე გაგრძელდება. პროექტის ფარგლებში კომარდულში უკვე 200-მდე სტუდენტმა დაისვენა. დიდი ხანია გვინდოდა მოსულიყავით კომარდულში და გვენახა ამოვედით დღეს ბათუმიდან მეგობრებთან ერთად. მაგარი გავერთეთ, კარგ ოჯახში მოვეწყეთ, ოჯახის სასტუმროში, ოჯახურ სასტუმროში. თხილამურების საშუალება არის, ვსრიალებთ ტრასი, კარგი ტრასაა, ძალიან საბაგირო, ძალიან გვეხმარება და მაგარს ვერთობით და დავრჩებით 2-3 დღეს. აუცილებლად შევეცდებით, რომ კიდევ ერთხელ გამიმართოთ ეს ის. ძალიან მოყვარულები ვარ. რამოდენიმე დღეში გეგმავს რამოდენიმე ტურისტული სააგენტო რომ ამოვიდნენ სოფელ გომარდულში და ისვენონ და გაერთონ. მე მოუწოდებ ყველას რომ ისე ამოვნონ ამ ლამაზი სოფლით, ლამაზი სანახაობით და გაერთონ სამთრის სპორტით.